ახლა კარგად იცით რომ აკიაფთა ახალი ვარშავის საფეხბურთო არენაზე ხვიჩა კვარაცხელია და ყველას გვიხარია ჩვენ აი გუშინ ახლა ჩემპიონთა ლიგაზე ლივერპულთან წინვალე თამაში ქონდა ადამიანი რომელმაც 5 მატჩში გაიტანა 4 გოლი სერიაში ასეთ რამეს ვერავინ ვერ ახერხებს ესე მარტივად თვით აი უკრაინაში გახსოვთ ალბათ პოსტსაბჭოთა სივრციდან იყო ანდრეი შევჩენკო ამპლუით თავდასხმელი ხუჩაკი ნახევარმცველია მანაც კი აი ესეთი ფურორი საწყის ეტაპზე ვერ მოახდინა პირველ აი ეს 4 ტურში ამდენი გოლები რო გქონოდა გატანილი და ადამიანმა ესეთი რაღაცა წარმატებას მიაღწია და ჩვენ გვახსოვს რომ ესე იგი შეიძლება თელმა ამ ნაცმედიამ რომ აი რუსებს რატო არაგინებსო და პუტინ ესაო რა ქვია პუტინ ხუილოს რატო არ იძახის და სლავა უკრაინეს ხო ხა ადამიანმა რომელმაც რუსეთში კარიერა განლო აი რანაირად შეიძლება რომ მოთხოვოთ მე რომ იმ ქვეყანაში რომ გარკვეული წისვლას განახორციელა ეგინებინა რუსებისთვის ეს ხო წარმოუდგენელი რაღაცა იმიტომ რომ ეხლა გარკვეულწილად იმ ქვეყანმა მისცა ბევრი რამ ეხლა ხვიჩა კვარაცხელია თუ ჩამოყალიბდა ფეხბურთელად ეს არის რუსეთის ჩემპიონატის დამსახურება და ეს გადმოდგნენ ეს მთავარი არხის ეგრეთ წოდებული ჟურნალისტები და მიწაში ჩადეს ჩვენი ვარსკვლავი იმის გამო რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ აი სლავა უკრაინი არის ყვირა ვითომ ეს ადამიანი პოლიტიკოსი ყოფილიყო და თვითონ ყვირიან იმიტომაც იღებენ კარგი შედეგებს მე ჩვენ დავიყოთ ეს ადამიანები ვინც შეარც ჩვენს ამ სპორტსმენებს მე როგორ უნდა დამაჯერებინა მოდი შეარც კი მოდი სხვანაირად იგივე მე რო აკვირ შენგელიას ატომ მივარ მე არ მინდოდა ჩემი ნაკრების კაპიტანს რუსეთის არმიის სპორტული კლუბის ვარსკვლავი ხატე დაეხატა გულზე ეს იყო ჩემთვის შენგელი იმ დღეს დამთავრდა როცა ეგ ვარსკვლავი დაეხატა გულზე იმ სტადიონზე ხუჩა კვარაცხელიამ სამწუხაროდ საკლაური გაიკეთა სადაც 3 დღის ადრე პუტინი და მისი ხროვა უკრაინაში ბავშვების ხოცვას ამართლებდნენ და ტანც და არ დაგვალდეს სრულიად ყველა რუსი სპორტსმენი ამ ამბავს აფასებს როგორც დენაციფიკაციას არ შეიძლება ბავშვების ხოცვას დენაციფიკაცია დაგვას და ამათთან საერთოდ მოგინდეს ანუ ხუჩაზე იყო დამოკიდებული ხუჩას 1-2 განცხადება ხუჩას 1-2 პოსტი სოციალურ სივრცეში იყო საკმარისი რომ თვითონ ჩაელაგებინათ შემოდან და გამოებიოთ იმ ქვეყნიდან ეს არის ხუჩას გადაწყვეტილება და არავის იცხვისი ამიტომ ანუ ნანიკოს მინდა ვკითხო ნანიკო შეჩერება ანუ ეს არის თუ არა იმის მცდელობა რომ დაიტოვო ეს უკან დასაბრუნებელი გზა. ალბათ ყველაფერი იმ შემოთავაზებებზე იქნება დამოკიდებული, რაც შეიძლება სავარაუდოდ ხუჩა კვარაცხელიას ქონდეს. მე მინდა ჩემი პოზიცია კიდევ ერთხელ თქვა ამ ფეხბურთელთან დაკავშირებით, რომ ჩემთვის საერთოდ არ არის მნიშვნელოვანი რასიზამ და აი მოცემულ მომენტში პოლიტიკურ სიტუაციაში, რასაც ჩემთვის მიუღებელი იყო პოზიცია, როდესაც ხუჩა კვარაცხელია რომელიც ძალიან კარგად ვიცოდით რა პროდუქტიც იყო, რა მასალაც იყო და თავადაც ძალიან კარგად იცოდა თავისი ფასი, მე იმედი მინდა დავიტოვო, როდესაც მიიღო გადაწყვეტილება რომ რუსეთის ჩემპიონატში სათამაშოდ წასულიყო. აი ეს იყო, აქედან იყო ჩემთვის უკვე მიუღებელი. შენგელიაც რომ ახსენე, შენგელია დატოვებდა თუ არა ცსკას რიგებს ჩემთვის არიყო ეგ გადამწყვეტი, როცა წავიდა აი ეგ მომენტი იყო გადამწყვეტი და მაშინ არ უნდა წასულიყო. ხუჩა კვარაცხელიას, აი როგორ წარმოგიდგენთ, ყველანაირი პოლიტიკური მისგან ზეგავლენისგან რომ გავთავისუფლდეთ, როგორ წარმოგიდგენთ, შეიძლება რომ ქართველ ტალანტს მისცენ რუსეთში განვითარების შანსი. ხლებელია ჩვენ ყველამ ერთად აღვნიშნოთ ბულინგს რაც შეეხება. ჩვენ ამდენს იმიტომ ლაპარაკობთ, აბა ნაკრებიდან მოუკვეთოთ ესეთი კითხვების მის. ბატონო, ნაკრებიდან კი არ უნდა მოუკვეთოთ. ჩვენ მედიას გვაქვს ზუსტად ის ბერკერი და ზუსტად ჩვენ ვართ კომპეტენტურები და უფლებამოსილები რომ შევარცხვინოთ მათ ის აქციელი რომ აი მასლა შემარცხვენელი ხალხი არის, რომლებიც აი ამას ლაპარაკობენ. ჯერ უციგნურები, უვიცები, არაპროფესიონალები, არც იციან რას ლაპარაკობენ, იმიტომ რომ ეხა აი ლაპარაკობდა ეს ქალბატონი, ეს დავით ერაძე და მაგდა კტიაშვილი და ვიღაცა ქალბატონი ესევე ჟურნალისტი ლაპარაკობს, რომ თურმე აი რუსეთს არ შეუძლია მისცეს ადამიან, ესე იგი სპორტსმენს განვითარების საშუალება. ესე იგი ამათმა არც ფეხბურთი იციან, ეხა ეს სპორტში მაინც იყო ეს ერაძე, მაგრამ არც ის უკნია ღმერთს და ის კი მაინც უნდა
უნდა იცოდეს, რომ ქართველი ფეხბურთელების 99% სწორედ რუსეთის ჩემპიონატიდან მოხვდა წამყვან ევროპულ კლუბებში. ერთადერთი კახი კალაძე იყო, რომელიც კიევის დინამოში მოხვდა და კიევის დინამოდან, ანუ კიევ უკრაინა გაიარა ტრამპლინად, რომ მერე მოხვედრილიყო მილანში. დანარჩენი ქართველი ფეხბურთელებმა ყველა გაიარა რუსული საფეხბურთო სკოლა. ანუ გარკვეული ტრამპლინი იყო მათთვის რუსეთი. და ესენი იყვნენ, ეხლა კობა, ესე იგი, ლევან კობიაშვილი, რომელიც ჩალკეში მოხვდა, ხო? ლევან კობიაშვილი ჩალკემდე ვლადიკავკაზის ალანიაში თამაშობდა და იქიდან მან მოახერხა თავისი ოსტატობის და წარმოჩინება. გოგა გახოკიძე, გიორგი დემეტრაძე, მიხეილ აშვეთია, მურთაც შელია, კახი ჩხადაძეც თამაშობდა სხვათა შორის ადრე რუსეთის ჩემპიონატში. და ეს ადამიანები, აი ძალიან ბევრი ფეხბურთელები ხარ, შორს აგვიყვანს კიდე მათი ჩამოტვლა, აი ყველა რუსეთის ჩემპიონატში თამაშობდა. ახლა საქართველოს ჩემპიონატიდან ნამდვილად ვერ მეხვდებოდა იგივე ხუჩა კვარაცხელია. ხუჩა კვარაცხელია დროებით 3-4 თვე თამაშობდა ბათუმის დინამოში, თუ რუსეთის ჩემპიონატში რუბინში რო არ ეთამაშა, დღეს ის ვერ მოხვდებოდა ნამდვილად აი ამ ნაპოლიში. და ამიტომ ეს ადამიანები ლაპარაკობენ, აი რა რისი მომცემია რუსეთის სამწუხაროდ ჩვენ არ გვაქვს ისეთი ჩემპიონატი, რომ დღეს აქიდან მოხვდე ვინმე ნაპოლიში, მილანში, ან სადმე PSV ეინდჰოვენში, ან სადმე შალკეში. ეს შეუძლებელია. და იგივე თოკოშენკელია, რომელიც ახლა რომ ყოფილიყო ალბათ ევრობასკეტზე საქართველოს ნაკრებში, დღეს ჩვენ გადავლახავდით ამ ბარიერს და რა თოკოშენკელია CSKA-ს მაისური რომ მოიგო, ახლა თურმე ეს მიუღებელი ამ ადამიანებისთვის. და ეს არიან პროვინციალიზმის აი უდიდესი გამოვლინება, აც საქმეში არ ვარგიან ეს ადამიანები და ლაპარაკობენ რაღაც სისულელეებს. და ეს კამპანია, რომელიც ახლა მიმდინარეობს, ეს კამპანია არის კიდევ ერთხელ აი სამარცხვინო. იმის მაგალითად ვიამაყოთ ამ ადამიანი, წარმო აი ქართველი ემიგრანტები ლოცულობენ კვარაცხელიაზე, შეიცვალა მათ მიმართ დამოკიდებულება, უამრავი წერილია, რომ აი ჩვენო დამსაქმებლებმაო ხელფასები გაგვიზარდესო, გვაღმერთებენო, უკვე ხვიჩას გამო, უკვე აი გვიამაყება ქართველები რო ვართო და ახლა იტალიაში მთელი საქართველო ეს ემიგრანტები დადიან და ეს საქართველოს მიმართ ყურადღება გაიზარდა, საქართველოს მიმართ ინტერესი გამოითქვა და უფრო მეტი ტრანსფერი განხორციელდება უკვე იტალიაში, ბევრი დაინტერესდა ქართული ფეხბურთი და ამ კაცმა, ამ პატარა ბიჭმა მოახერხა ეს რაღაც ერთ თვეში. და წარმოგიდგენიათ კიდევ რამეს გააკეთებს. და მართლა კვარადონაც დაარქვეს მარადონას საპატივცემულო და მარადონას ფორმაში გამოაწყვეს და ყველა ტურში მაღალ შეფასებას ღებულობს. და მართლაც ახლა არ მინდა დავთანხმო და მე არ ვიცი ახლა იმ კვარადონას რო ეძახიან, შეიძლება მართლა ჩვენთვის ახალ მარადონათად იქცეს ეს ადამიანი. რატომაც არა, ესეთი რამე მარადონას არ ქონია ნაპოლიში რო გადავიდა. ესეთი სტარტი არ ქონია და 21 წლის არის სულ ჯერ კიდევ. და ამ ადამიანს ესხმიან ის ქართულ მოძულეები, რომლებსაც მე არ ვიცი ხა განსაკუთრებით გამოირჩა ეს ვახუსანაია, რომლის დედა პოპულარული უკვე იტალიაშიც არის, სხვათა შორის არ მინდა ხა ის გინება, რომელიც ჩავთო, რომელსაც უგზავნიან იტალიელები მას. და აი ეს ხალხი, ლადარიები, ეს სანაიები და ეს ვიღაც გაურკვეველი ტიპის ადამიანები ესხმიან თავს იმ ვარსკვლავს, რომლითაც თითეული ქართველი ამაყობს. ტელეწამყვანი მიშა მშვილდაძე: თავით თამაში უნდა ისწავლოს და ჯარიმების დარტყმა, სისწრაფე უნდა აიყვანოს შესაძლებლობის მაქსიმუმზე. ვახოსანაია: კარგი გოლის გამტანსაც რომ გააკრიტიკებ, იმიტომ რომ ყლეპრად იქცევა, ეგაა საქმე. თითქოს არ ვიცით რატომ ვერ ამბობს ტიპი ერთ სიტყვას უკრაინაზე, პუტინზე, თითქოს არ ვიცით მამუკა ჯუღელი ვინ არის, თითქოს არც გაზაევის ოჯახი ვიცით, არც არხი ქცვიება და მთელი ეგ შაიკა მამუკა ჯუღელის წარმომადგენლობით, არც ჩაწყობილ თამაშებზე ქსმენია სკანდალები რუსეთში და გარიგებებში ჯუღელზე ეჭვების შესახებ იმავე რუსულ პრესაში. ყველა გოლზე წერს რა ბანალურია, წერს სოციალურ ქსელში ჩემი ცოლის და ქალების სცენარისტი ქეთი დევდარიანი ხუჩა კვარაცხელიას გატანილ გოლთან შექმნილ აჟიოტაჟზე და სიხარულზე რომის ლაციოს წინააღმდეგ. პროფესორი ნოდარ ლადარია სოციალურ ქსელში პოსტს აქვეყნებს, რაც სავარაუდოდ იტალიის საფეხბურთო კლუბ ნაპოლის ქართველ ფეხბურთელს ხუჩა კვარაცხელიას ეხება. მთელი ნეაპოლის მოხუცები ქართველი ქალების ნაპატრონებია, დიდება კი მაინც ვიღაც შარახვეტიას შეხვდა, წერს ნოდარ ლადარია. ესე იგი, აი ქეთი დევდარიანი, ეხა ეს სანაია კარგად ვიცით ვინც არის, ეს უკვე ბოდიში რო გააღებს პირს, მთელი კანალიზაციის მილის რაღაცა, მთელი ბრწყინვალება გადმოდის მისგან და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, უკვე მე არ ვიცი მეწოდება დედამისი, იმიტომ რომ არ ვიცი ყველასთვის დედა ძალიან ისეთი ძვირფასია და ღმერთმა დიდხანს უცოცხლოს დედა და მე არ ვიცი ესე რატო უნდა გახადოს საგინებელი მთელი საქართველოს.
Да, ха, эс кэти тевдариани, ромли сериали, чен вичит, эс чеми цолис дакалеби, тели эс миси сериали, эмкареба имас, твитон асква, эс феминистка, зондер феминистка Калбатони, миси тели эс философияри, картвели кацис, мисаши чатеба. Ам сериачи, ту нахал ткуэн, картвели кациари, модзаладем холот, локализе заладобс, лоти, пасиаки, наркомани, да, колапери, уваргиси, ари, часахули, колапери. Ану, миси, псопхедуэлло, барис, исром, тели тависи, арси, да, гамодеру, квитхрас, да, тели, ай, серии, бьяри, тели, кадагеба, ими, чуро, картвеликаци, уваргиси. Ами, тома, сария, чему, мегобребо, эбзуян, лашат, алахадзес, Николос Басилашуис, хвича, кварацхелес, ама, дезизреба, царвате, були картвели. Ама ты ж миугебелия, винмету, эсеги, Николос Басилашвилис, эсеги, карьера гаумрутес. Им из гамеру, Адамия Шешада, Тависи Меоре Нахевдис Арчева, да эс Калбатони, Дредагаме, имитиро, Телеконеба Даутова, да гамодис, да эсеги, Баушвис Травмиреба Сахтес, Лапаракопсро, Кмарма, Куртинебис Периочи, Рагаца Витхауцодаоту, Рагаца Мицодао, Эрти, конкретно факты Арцарма Удгения, Заладобис, да Лапараков, чем и Кмари, Модзаладео, Лашат Аллахадзец, Гаргат Гахсот, Рогор Шиямкес, да Эхла Хвича, Кварац Хелиазе, Гадавиден, да Раткваунда, Эхла Родесац Лапараков, Троэсхал Хитавсес Хмисо, Ам Холапес, Арчамурча, Исадамияни, Ромельмац, Эхла Георгий Саакадзец, да, Чуэниц Инапремис, Инамдек, Цминданебис, Инамдек, Гайлашкра, Эхла Хвича, Кварац Хелиаз, Руар Шехебода, Леуар Берзенишвили, Эхла Рогор Икнебода, ба. Тувинме, Кварац Хелиаз, да Инахалзе, Искайпер Бутелия, Эс, Аргагик Бетбет. Патара Халхис, Чхеуле Бливи, Писаба, Чхеуле Бливи, Писаба, Чхеуле Бливи, Невер Далмала, Патара Халхис, Анмадиан Дюан, Ментал Слуставели, Ромелиц, Шекспирис Хела, Автория, да, их, о, Куния, Тру, Парац Хелия, Исицара, да, Ме. Ты, Ахайха, чем мы говорим, я тебя не могу дать вас, Раро, ай, мы говорим, как вы были, Раши, Варицы, Харо, ай, Касаге Биаром, Хелису Плебас, Эбзуян, Эбзуян, Им адамиян, не соблюби цариян, рагаца каркул, магали легитимации, царгебло, бекшишем, тхешма. Эхла, гина нация, гина оттебица, хвелав, тахтебит, имазо, эс адамиян, или уашколав. Да им уашколав, а то эбзиро, а имитро, кезизгеба, хвела перикартули. Ше гинда, ро картвели, каци, икос, холдам, холос, ай цуди лапарако. Амито мацари, ай сиужетеби, рогорицхеба, ро им вигацам, рагаца, оджахши, мохта, хвелга рагаца хтеба. Сам сухарот, маграм, тели из саинформацию политика разъяри, агебули, но картвели каци, уваргисия, турки каци, каргия, да, ами сериалеби руари, туркули сериалеби, рогорари, цармочинебули, турки мама кацеби, ариан, элегантуреби, калис пативис мцембели, да, эхла, эс хвича кварац хелия, Лашат Аллахадзе, Николос Базилашвили, рагаца вардеба ам контексти, да, амитом, раткма ура, даутхес, цола, фашистур, феминистур, зонде, даджгупебема, адамиян маровен, маскидер, хевимореб, тели, Италия, шемуатриала, сакартвелоскен. Эха, ай, мэ махсовс, ро, игиве арвеладзеби, ро тамашобден, туркечи, мэ викави, эртер тамаже, сваташорис, туркети сакартвелос тамаже, ромелиц гаймарта, Трабзонши, да, эсеги, тели стадиони скандиребда арвеладзебис сахелда гварс, да, эс чемтвис ико гарковли сиямакис, Чекзнеба, да, Роморча Мачи, Гасахтелши, Чамовида, Маши, Трабзонис, президенты, да, и Раути, Ирода, и Садамияни, да, Сиямак и Чекзнеба, Мконда, Ме, да, Сиямак и Чекзнеба, Макеклас, Родесац, Хедавром, Кацилебит, Упро, Дит чемпионат, Чека, Туркети чемпионат, там, Шедаревит, Италии чемпионат, Ирека, Рамоса, Шесадаревелия, да, Кацмак, Идертхеви Меуреп, ай, Родесац, Аесети, Старти, Конда, и Мисмагра, Дахтацебулико, Гахаребулико, и Сиги, Таус, Эсхмиян, и Мисгамаро, Ховели, Тамашис, Строс, Катани, Лиголи, Шепго, Майка, Сарицев, Садат, Путин, Хуйлу, Арецереба. Да и Митро, Эсадамиани, Чуяния, да и Цицлом, а Путин, Хуйлос, да. А я, слава Украине, Захили, Чейнеба, Тависик, Вехана, да зарадит. Квичак, Варацхелия, Гарда, им зеро, Диди Пехмуртелия, Диди Адамиани, Асеве, да Шовчротелия, да и Цис. Ром, а я, Ганцхаде, Бепсомлевис, Ганцхаде, Бепсацитховен, Мизган, Чейнеба, Савала, Лошеде, Гимокос. Тависи квертисату, сами то, чем хвича кварац хелиас, мадлоба уна утхат, хвела присату, арги фехбуртело бисату, так арги адамияно бисату, да, эсари дидебули адамияно, да, пикробром, дид сарматебс моутанский, да, карту фехбуртсац, да, мизгунцац, да, систамашупс.